გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას ხედვა სამზარეულოდან. მე ჟურნალისტი თეაზი ბზიბაძე და ჩემი კოლეგა ანა ჯანაშია გადაცემის წამყვანები ვართ. მოგესალმებით. ჩვენი გადაცემის მიზანია გავიგოთ თუ რას ფიქრობენ რიგითი ადამიანები სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე. შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის ფორმატს, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ასაკისა და საქმიანობის ქალბატონის ჩართვას Skype-ის მეშვეობით. ისინი თავიანთ მოსაზრებებს სწორედ ამ ფორმით დააფიქსირებენ. კიდევ ერთხელ განმარტავ თუ რატომ ქალები, მაშინ როდესაც საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ ქალის როლი სამზარეულოში და ოჯახზე ზრუნვით შემოიფარგლება და მათი შეხედულებები სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე ნაკლებად ჩანს, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ჩვენი რესპონდენტები იყვნენ ქალები და მათი შეხედულებები სამზარეულოდან შესაძლოა ყველაზე საინტერესო აღმოჩნდეს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეხება გუშინ ქუთაისში მომხდარ ფაქტს, როდესაც შუახნის ქალბატონმა მცირეწლოვან ბავშვზე იძალა. ანა, აღნიშნული ინფორმაცია საზოგადოებისთვის ქუთაისი პოსტის საშუალებით გახდა ცნობილი. მკითხველს შევახსენებთ, რომ ფაქტი მოხდა მაშინ, როდესაც მცირეწლოვანმა მეზობლის ეზოში ბლისხაზე ტოტი მოტეხა. რა ხდება მაშინ, როდესაც ბავშვის მიმართ ძალადობენ და მას სცემენ? როგორ რეაგირებს ფაქტებზე საზოგადოება და კანონი? აღნიშნულ საკითხებზე ჩვენ გადაცემაში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის სტუმრები არიან თაობათა დიალოგის გენერალური მდივანი გვანცა თოთაძე და ჟურნალისტი სოფიკო ყანჩაველი. თუმცა ვიდრე უშუალოდ სტუმრები შემოგვიერთებიან სტუდიაში, ნახოთ ვიდეო მათ შესახებ. სოფო ყანჩაველი 37 წლისაა, პროფესიით ჟურნალისტია. ის ამჟამად წყალტუბოს მუნიციპალიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელია. ყავს დედა და ერთი შვილი. როგორც თავად ამბობს, თავისუფალ დროს მეგობრებთან ერთად ატარებს. ის თვლის, რომ ყველაზე მთავარი ადამიანები და მათთან ურთიერთობაა. გვანცა თოთაძე 26 წლისაა, პროფესიით ჟურნალისტია, თუმცა ამ ეტაპზე არასამთავრობო ორგანიზაცია რიგდოგის გენერალური მდივანია. თავისუფალ დროს სპორტულ აქტივობებს უთმობს და თვლის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ყველასათვის მნიშვნელოვანია. ბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, თეა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეხება გუშინ ქუთაისში მომხდარ ფაქტს. მოდი გადავიდეთ ზოგადად ბავშვთა მიმართ ძალადობის საკითხებს. რა თქმა უნდა, მოდით გადავიდეთ პირდაპირ სტუმრებთან შეკითხვით. სოფო, მოგესალმებით. თქვენ ხართ მცირეწლოვანი ბავშვის დედა და ამიტომ თქვენ შეგეკითხებით პირველად, როგორ აფასებთ ქუთაისში გუშინ მცირეწლოვან ბავშვზე ძალადობის ფაქტს? გავეცანი, რა თქმა უნდა, ამ ფაქტს. რა თქმა უნდა, ავშფოთ. ეხლა არავის არ აქვს უფლება, რომ პატარა ბავშვს ხელი დაარტყას. თუნდაც იყოს მეზობელი, თუნდაც იყოს ასაკიანი. რა თქმა უნდა, მითითებას და ჭკუის დარიგებას, ასე რომ ვთქვათ, ეხლა ეს ძალიან უწყინარი ფაქტი იყო, ბავშვი ხელზე ავიდა, ალბათ რაღაც მოკრეფა უნდოდა, ხო ფაქტია. ან შეიძლება იცი ავიდა უბრალოდ. ნამდვილად არ შეიძლება. გმობ ყოველნაირად. და სოფო, რამდენად ხშირად გესმის ან ხედავ მსგავს ფაქტებს, როდესაც ბავშვის მიმართ ხორციელდება ძალადობა ან ირღვევა ბავშვების უფლებები? როდესაც უფრო გიწევს ხოლმე ბავშვთა წრეში ყოფნა. გას სიტუაციებში მეც თვითონ ყოფილვარ ბავშვობაში და ჩვენ თვითონ დაუწევიათ ყური, რომ რატო ადი ამ ხელზე და აქ ჩემი ბალია და იქ შენი ტყემალი, მაგრამ ხო, მაშინ ძალიან უწყინარი ფაქტი იყო ეს, მაგრამ ახლა როცა ბავშვი ასე ჭკუიდან სიხსადენ და რაღაც ისეთ სცემ, რომ ეს საავადმყოფოს დასახვანი გახდეს, ეს ნამდვილად არა ჯანსაღი, ხო? შეიძლება რაღაც დასჯის მეთოდს მაგალითად სიტყვიერს არ გამოვრიცხავ და არ ვაპროტესტებ, თუმცა რა თქმა უნდა ფიზიკურ შეხებაზე ყოველად ესეთი რეაქცია მაქვს. გასაგებია. გვანცა მინდა გკითხოთ, ანუ რამდენად რთული პრობლემაა დღესდღეობით ბავშვთა უფლებების დარღვევა, ბავშვთა მიმართ ძალადობა? ვიცით, რომ ძალიან აქტიურად ხართ ჩართული ამ საკითხებში და გვინდა თქვენი აზრი მოვისმინოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელსაც და ძალიან დიდი მადლობა რომ ვარ თქვენი გადაცემის სტუმარი. თამით უმეტეს თემაზე, რომელიც ეხება ძალადობას და ბავშვზე ძალადობას.
მე დავიწყებ საუბარს თვითონ დეფინიციით, რას ნიშნავს ძალადობა, ხო? ეს არის ყოველგვარი ქმედება ან სიტყვა, რომელსაც შეუძლია ადამიანი შეურაცხყოს, ზიანი მოუტანოს მას ან შეულახოს კანონით მინიჭებული უფლება. ანუ ამ სიტყვების მიღმა უკვე არის თლიანი შინაარსი იმისა, თუ რასაც შეიძლება მოიცავდეს ძალადობა. და ძალადობა არ არის მხოლოდ ფიზიკური ძალადობა, ძალადობა შეიძლება არსებობდეს ფსიქოლოგიური, ეკონომიკური, ასე ვთქვათ, სექსუალური და ასე შემდეგ. მაგრამ ძალადობის ფორმებს თუ ჩავშლით და მით უმეტეს გამოეხმაურებით იმ ფაქტს, რომელიც გავრცელდა, თქვა თქვენი საინფორმაციო სააგენტოს მეშვეობით, ქალბატონი, რომელმაც სცემა, ბავშვი ეს იყო ფიზიკური ძალადობა, ხო? ყველაზე დიდი პრობლემა, რაც მე მიმაჩნია ჩვენს დღევანდელ საზოგადოებაში, არის ის, რომ სანამ უშუალოდ არ დაფიქსირდება ფიზიკური ძალადობა, მანამდე ძალადობას არ ვეძახით, რომ ეს არის ძალადობა. თუ ფიზიკურად შეეხო ერთი ადამიანი მეორე ადამიანს, მაშინ ვამბობთ, რომ ეს არის ძალადობა. თუმცა ფსიქოლოგიური და სიტყვიერი ძალადობას ასევე არანაკლები დატვირთვა და სიმძიმე აქვს და ფსიქოლოგიურ ძალადობას. ეხლა რატომ ვთქვი ეს კონკრეტული მოსაზრება? 2015 წელს ჩვენ ვახორციელებდით პროექტს სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო, სადაც ჩავატარეთ ერთი საინტერესო ექსპერიმენტი ბუნიგის თემასთან დაკავშირებით. იყო იქ ძალადობის ფაქტები, რომელსაც საზოგადოება ვერ აღიქვამდა ექსპერიმენტის ფარგლებში, რომ ეს იყო ძალადობა და ის საჭიროებდა მათი მხრიდან ჩარევას, ანუ სიტყვიერი და ფსიქოლოგიური ძალადობას გულისხმობს. როგორც კი ექსპერიმენტი ჩავატარეთ და ფიზიკური ძალადობის მაგალითი და გავაკეთეთ, ფლეშმობით დავთქვით, მაშინ ჩაერია ხალხი. ოღონდ ჩაერია იმ პროცესში, როდესაც უშუალოდ დაიწყო ცემის ფაქტი. მერის წინ მდებარე ბაღში ჩვენ გვქონდა ფლეშმობი გაკეთებული, სადაც იწყებოდა, ესე ვთქვათ, კამათი, ეგრეთ წოდებულ ბირჟავიკ ბიჭებს შორის, ეს იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა, შემდეგ იყო ფსიქოლოგიური შეურაცხყოფა, ეს ხდებოდა უამრავი ხალხის ირგვლივ, რამდენიმე ათეული ადამიანის ირგვლივ და არავინ ყურადღებას არ აქცევდა გარდა იმისა, რომ ინტერესის თვალით უყურებდნენ რა ხდებოდა. ხოლო როდესაც კი პირველივე ფიზიკური შეხება დაფიქსირდა ბავშვებს შორის, მაშინაც არავინ არ მიაქცია ყურადღება და მასაც ამ ფაქტსაც გაუკეთეს იგნორი. ხოლო რაც შეეხება უკვე გამწვავებულ სიტუაციას და ფლეშმობში ჩვენ შევიტანეთ გამწვავებული სიტუაციიდან გვაინტერესებდა საზოგადოება რა დოზის და რა მომენტში ჩაერთვებოდა და როდესაც კი უკვე იქ მოხდა ფაქტი, რომ სამი ბიჭი ერთ ბიჭს თავს დაესხა და ისე სცემეს, რომ მიწაზე დავარდა, ნუ ეს სიტყვა რა თქმა უნდა სიმულაცია, როდესაც მიწაზე დავარდა ერთი არასრულწლოვანი ბავშვი და მან თითქოს გონება დაკარგა, მხოლოდ ამის შემდეგ ბაღში მყოფი საზოგადოები და რამდენიმე ადამიანი მოვიდა და რამდენიმე ადამიანი ჩაერთო. თუმცა აქაც ჩაერთო ძალადობის ფაქტის მეშვეობით, ანუ რამდენიმე ადამიანი გაიყიდა იმ სამ ბიჭს, რომელიც სიმულაციის თვალსაზრისით ძალადობის ფაქტში იყო ჩართული და ცდილობდნენ რომ დააწეულიყვნენ და ეცემა. ანუ თვითონ მოეხდინათ რეაგირება და არა დაერეკათ მაგალითად პატრულში, თუ იყო მსგავსი შემთხვევა. ჩვენ გაფრთხილებული ყავდა ფლეშმობის ფარგლებში პატრული, გაფრთხილებული ყავდა სასწრაფო და ფლეშმობში მიიღო მონაწილეობა პატრულმაც და სასწრაფომაც. რეალურად იცოდა განყოფილებამ, რომ ჩვენ ვაკეთებდით ფლეშმობს, ამის ფარგლებში შეიძლება ზარი შესულიყო, თუმცა ესე ვთქვათ, არანაირი ზარი გამოძახების თვალსაზრისით არ დაფიქსირებულა. ჩვენივე ესე ვთქვათ, ფლეშმობის ნაწილი იყო, სადაც გამოვიძახეთ თითქოს პატრული, სადაც გამოვიძახეთ თითქოს სასწრაფო და პატრულიც მოვიდა, სირენით ჩაიარა უბრალოდ იმ ტერიტორიაზე და თუმცა საზოგადოების მხრიდან მსგავს ფაქტს, რომ თვითონ დაერეკათ პატრულში, ადგილი არ ქონია. არ დაფიქსირებულა, იქ უბრალოდ რეაგირება იყო სიმწვავისთან დაკავშირებით, სანამ არ მოხდა ბავშვის მხრიდან გონების დაკარგვის ფაქტის დაფიქსირება და სანამ არ წაიქცა, მანამდე არც კი მისულა ვინმე. ეხლა ეს მაგალითი რატო ეს სოციალურ ქსელში დევს ეს ფლეშმობი, ნუ იქნები ბულერი, ასევე ამ სახელწოდებით YouTube-ის ჩანელზე არის გავრცელებული, შეუძლია ნახოს საზოგადოებამ და ყველამ დაინტერესებულმა პირმა. მთავარი რაც ჩვენ გვინდოდა ამ ფლეშმობით გვეთქვა და ამ ვიდეოთი გვეთქვა, რომ ძალადობა არ არის მხოლოდ ის, როდესაც ვინმე წუხდება და იმ მომენტამდე მივდივართ, რომ სასწრაფოს დავურეკოთ ან დავურეკოთ პოლიციას. ძალადობა იწება გაცილებით ადრე, სიტყვიერი, ფსიქოლოგიური და ეს ჭირდება, მას ჭირდება დროული, ესე ვთქვათ, ჩართვა. თუმცა ამის პარალელურად მე მინდა შემიძლია გავამატო კიდევ ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ ჩავატარებთ ზუსტად 2015 წელს.
ესე ვთქვათ, მცირე სტატისტიკა, გამოვიკითხეთ, ესე ვთქვათ, რამდენიმე საჯარო სკოლა ეს იყო მე-17, მე-9, 51 საჯარო სკოლები, საჯარო ბიბლიოთეკაში ასევე გავაგზავნეთ კითხვარი, ბაღის კიდის ტერიტორიაზე და ჭავჭავაძის გამზირის მიმდებარე ტერიტორიაზე, ძალადობასთან დაკავშირებით. თქო, ჩვენი ესე ვთქვათ, კითხვარი იყო მცირე, კონკრეტულად ფოკუსირებული სამ კითხვაზე, აქედან ორზე გავამახვილებ ყურადღებას. ერთი კითხვა იყო ესეთი: არსებობს თუ არა ძალადობის ესე ვთქვათ, მსხვერპლთა თავშესაფარი, სადაც მოზარდებისა და ესე ვთქვათ, დასრულების მოსაზრებები თითქმის გავს ერთმანეთს, თუმცა მოზარდებს უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდა, ვიდრე ზრდასრულებს. ზრდასრული, ესე ვთქვათ, ზრდასრულთა გამოკითხვა, როდესაც ჩატარდა კაცების 73%-მა უპასუხა, რომ არ იცოდა თუ არსებობდა მსხვერპლთა თავშესაფარის ადგილან. უბრალოდ ამბობდნენ, რომ არ არსებობსო. ხოლო ქალების 60%-მა თქვეს, რომ ასევე არ არსებობს. რაც უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საზოგადოების მასა ჩვენ გამოვიკითხეთ 320, ესე ვთქვათ, ვარა ციფრებში 328 ადამიანი გამოვიკითხეთ და აქედან 200, ესე ვთქვათ, რაღაც რაოდენობა იყო ზრდასრული. გარდა ამისა, მეორე კითხვა, აქედან გამომდინარე ვაფიქსირებთ იმას, რომ საზოგადოებამ არ იცის, არ აქვს ინფორმაცია თუ არსებობს მსხვერპლთა თავშესაფარი. რაც შეეხება ეძლევა თუ არა სამართლებრივ პასუხისმგებლობაში მოძალადე პირი, აქაც გვაქვს დაახლოებით იგივე მონაცემები. ანუ ზრდასრული ადამიანებიდან 70%-მა თქვა, რომ კი არსებობსო და 30%-მა არ იცოდა, რომ არსებობდა. ხოლო ზრდასრული მამაკაცების, ესე ვთქვათ, 26%-მა არ იცოდა თუ არსებობდა მსგავსი რამ. ჩემი ხმა გესმით? დიახ, მადლობა საინტერესო მოსაზრებისთვის. სტატისტიკიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ 2015 წელს ჩავატარეთ პროგრამის ფარგლებში, კარგად ჩანს ის, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ და გამოკითხულმა რაოდენობამ 300 რაღაცა რაოდენობა ხალხიდან უმრავლესობამ არ იცის, რომ არსებობს მექანიზმები, რომელიც მათ დაიცავს, არსებობს, რომ არ იცის, რომ სამართლებრივ პასუხისმგებლობაში რამდენად შეიძლება მიეცეს. შესაბამისად, ის პრობლემა, რომელიც მოხდა გუშინ და გავრცელდა საინფორმაციო საშუალებებში, ესეც იმის, ესე ვთქვათ, წყალობით გავრცელდა, რომ ვიღაც ერთი გონიერმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ პატრულს დაურეკოს. თორე რა თქმა უნდა, თვითმხილველები იქნებოდა ადგილზე. იქნებოდა მეზობლები, ჩვენ თვითცნობილია თვითმხილველის ვინაობაც, თუმცა რა თქმა უნდა არ ვასახელებთ ამ პირის სურვილის მიხედვით ძალიან კარგად. ანუ გუშინ მოხდა განსხვავებული ამბავი, რაც შენ აღნიშნე, რომ იმ ფლეშმობის დროს არ დაფიქსირდა, როდესაც მოქალაქემ არ დაურეკა პატრულს აი იმ ფლეშმობის მანძილზე. თუმცა გუშინ სხვაგვარად მოიქცა თვითმხილველი, რომელმაც უყურებდა ძალადობის ფაქტს, ადგა და დარეკა პატრულში. გვანცამ აღნიშნა, რომ თავიდან საზოგადოება ვერ აღიქვამს ამ პრობლემას, როდესაც უკვე კონკრეტულ შედეგამდე არ მიდის საქმე. სოფო, მინდა გკითხო, დღეს შენი აზრით როგორია ამ საზოგადოების დამოკიდებულება ძალადობის ფაქტების მიმართ, ბავშვთა მიმართ ძალადობის ფაქტების მიმართ? რამდენად დროულად ერთვება საზოგადოება და რამდენად არ არის ეს პრობლემა ყურადღების მიღმა მოქალაქეების მხრიდან? ამ ფაქტზეც რომ ვისაუბროთ, მე ძალიან გამაკვირვა თვითონ მშობლის დამოკიდებულებამ ამ ფაქტისადმი, როგორც მე წავიკითხო, თვითონ მშობელმაც კი გააპროტესტა, რომ რატო პატრული და რატო ჩარიეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს თვითონ საზოგადოება დღეს არ არის მზად იმისთვის, რომ მსგავს თემებზე პატრულში დაერეკოს. თუმცა ეს არ არის კარგი ნამდვილად რა. თუმცა მით უმეტეს თემა ეხება ბავშვს და მის უფლებას და არასრულობას უბრალოდ ადამიანს. სოფო, შენ თან ხარ მშობელი. შენი აზრით, რატო ქონდა ამ მშობელს ამ კონკრეტულ ფაქტზე რომ ვისაუბროთ, რატომ ქონდა ესეთი რეაქცია? ეს მესმის რომ არასწორია, თუმცა აი როგორ აფასებ ამ რეაქციას, ანუ რისგან შეიძლება მომდინარეობდეს, როდესაც მშობელი ამბობს, ეუბნება თვითმხილველს, რომ შენ რატომ ჩაერიე, ვინ კითხავდა, რომ დარეკე პატრულში. რისგან გამომდინარეობს, როდესაც ძალადობის ამბავია ალბათ, ხო, ფაქტია, რომ იქ რაღაც მეზობელია, იქ ახლობელია, უბნელია და ასე შემდეგ, ასაკიანია, მაგრამ მთავარი რა არის, იცი, მე ხშირად მიფიქრია ამაზე, რომ მშობლები ძირითადად არ უთმობენ თავის დიდ დროს შვილებს რა.
ხომ სოფო, მაგრამ ჩვენ ნახეთ არაერთგვაროვანი განწყობა, ანუ გუშინ მოხდა განსხვავებული ფაქტი იმ კუთხით, რომ თვითონ მოქალაქემ მოახდინა რეაგირება. თუმცა საპირისპირო რეალობას ვღებულობთ, როცა მშობელი ამბობს, რომ რა შენი საქმეა. მე მაინტერესებს შენი როგორც მოქალაქის და მშობელის პოზიცია. შენ რომ აღმოჩენილიყავი მსგავს სიტუაციაში, როგორ მოიქცეოდი? არ ვიცი ამ წუთში როგორ მოვიქცეოდი, ვერ გეტყვით, ეხლა კონკრეტულ ფაქტზე. რა თქმა უნდა, თიშს თუ დავინახავდი და აი ესე გამძაფრებულ სიტუაციას როცა დავინახავდი, მაშინ აუცილებლად მივმართავდი მე რაღაცა ზომებს, ხო? ანუ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა სად გადის ამ დროს? თავი შემეკავებია და აი როგორც თამ აღნიშნა, სანამ არ ყავდება სიტუაცია, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს ჯანსაღი და კარგი. გვანცა თქვენ ხო, აი ეხლა რომ ვიფიქრე, ძალიან ცუდია, რომ ჩვენ როდესაც ესეთი მძაფრი სიტუაციაა, მაშინ ვერევით მხოლოდ და არა თავშივე. გვანცა თქვენთან გადმოვალ იგივე კითხვით, ანუ სად გადის მოქალაქის პასუხისმგებლობა? შენი აზრით ამ დროს ვალდებულია თუ არა მოქალაქე მოახდინოს რეაგირება, როცა ხედავს მცირეწლოვანზე ძალადობის ფაქტს? მოდი დავიწყებ იქიდან, რომ მთავარი პრობლემაა და ესე ვთქვათ შემაფარხებელი რაც არის, ეს არის მენტალიტეტი, რომელიც ფარგლებში ჩვენ ვიზრდებით და განსაკუთრებით ეხლა უფრო დაიხვეწა და შეიცვალა ვითარება, თუმცა მე მახსოვს ჩემი ბავშვობის პერიოდში, თუ მშობელი ან ვიღაც მეზობელი რაღაცა საყოველად გითავაზებდა, ეს არ იყო ძალადობა და ეს შენ იმსახურებდი და მშობელიც ეტყოდა, რომ კი, ყოა რო ასწავლე, ყოჩახან. ჩვენ ვარ ისეთი აქტიურია, ამბობენ, რომ რა თამამია თაობა მოდის. დღეს თუ ბავშვი აქტიურობს და თავისი ამბობს, რომ ჩემი უფლებაა ეს, ხო? და თუ იცის ბავშვმა იმის შესახებ, რომ ზოგადად არსებობს ბავშვთა უფლებები, ეს რატომღაც თამამი თაობის იმათ აღიქმება, რომ როგორი თამამი თაობა მოდის. უბრალოდ მე არ მესმის, რატო უნდა სცემო ბავშვი იმის გამო, რომ შეიძლება შეხედი ამბობს. დავამთავრებინოთ გვანცეს. მადლობა. ვერ გამოვედით იმ მენტალიტეტიდან, რასაც ქვია ადამიანზე ძალადობა და ამ შემთხვევაში ბავშვი იცი რა, კარგი თემა არის, ზოგადად ბავშვი უფრო სენსიტიურად შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა ეხლა ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ბავშვიც ისეთივე მოქალაქეა, ისეთივე ადამიანია, როგორც ზრდასრული და ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით, რომელიც რასაც გულისხმობს. თუმცა ბავშვი არის სენსიტიური, სადაც უფრო გვეცოდება, მით უმეტეს სისხლის მომენტი შემოდის, სადაც უფრო მეტად გვიჩუყდება გული, მაგრამ მეგობრებო, არ ვიცი მე შემიძლია გითხრათ, რომ არ აქვს მნიშვნელობა, როგორი ძალადობა იქნება სიტყვიერი, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური, ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ დავიჭიროთ ძალადობის ასეთ მომენტები და შემდეგ კონდეს რეაგირება. რა თქმა უნდა, როცა სიტყვიერ ძალადობაზე არ გვაქვს რეაგირებები, მას მოყვება უფრო გამძაფრებული ფორმით რეაგირება. მით უმეტეს მენტალიტეტი, რომელიც გაგვაჩნია, რომ მე რა თუმს ერთი-ორი უთავაზა, მაშინ როდესაც ეხლა შემოვიდა ეს კანონმდებლობები, ეხლა ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან ახალია, როდესაც სკოლაში პედაგოგს არ შეუძლია ხელით შეგეხოს, ჩემ დროს შეეძლო პედაგოგს ხელით შეხობოდა ბავშვებს და ასე შემდეგ. მენტალიტეტიდან ჯერ გამოვდივართ, შესაბამისად ეს მენტალიტეტი ჩვენ გვაიძულებს, რომ არც პოლიციაში დავრეკოთ, არც სიტყვიერ ძალადობაზე, ფსიქოლოგიურ ძალადობაზე არ გქონდეს რეაგირება და ჩვენ მხოლოდ დღეს გვაქვს რეაგირება ფიზიკურ ძალადობაზე და სექსუალურ ძალადობაზე. ამ რაღაცაზე გვაქვს რეაგირება, აღშფოთდებით და ასე შემდეგ. თუმცა პრევენციას არ ვაკეთებ და პრევენცია იწება იქ. პრევენციაზე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, გვანცა თქვენ აღნიშნეთ მენტალიტეტის პრობლემა. მაშინ, როდესაც გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია აღიარებს, რომ ბავშვის უფლებები უნდა იყოს დაცული, მათ შორის ნებისმიერი ფიზიკური ძალადობისგან. რა უშლის ხელს გარდა მენტალიტეტისა? რა უშლის ხელს იმას, რომ დაცული იყოს რეალურად ბავშვის უფლებები, იმას, რასაც მოითხოვს გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია, რომ აღარაფერი ვთქვათ ჩვენს კანონმდებლობაზე? ჩვენ ნელ-ნელა მივავალთ იქამდე, რომ კონვენციას, ასე ვთქვათ, ყველა მხრივ რაღაცა კუთხით შევასრულებთ, მაგრამ მანამდე არის თავარი ის, რომ ბავშვებთან ჩვენ გვიწევს შეხება ბაღიდან მოყოლებული, ანუ მთავარი პრინციპი და მთავარი ამოსავალი წერტილი არის ოჯახის მიღმა
ბაღი და სასწავლო დაწესებულებების სკოლა, სადაც ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს ძალადობის ყველა ფორმას და ბულინგის საკითხებსაც, იმიტომ რომ ჩვენ 2015 წელს სკოლის ფაქტებზე ვქონდა საუბარი, სადაც დასჯა, შეურაცხყოფა სიტყვიერი და ასე შემდეგ პედაგოგი ან ერთი მოსწავლე მეორე მოსწავლის მიმართ მასაც ახორციელებდა ვერ აღიქვამდა როგორც ძალადობა. შესაბამისად, საგანმანათლებლო დაწესებულებებში ეს უნდა იყოს ძალიან ყურადსაღები და ძალიან მაკონტროლებელი მექანიზმი უნდა შემოვიდეს ამ კუთხით. მხოლოდ ის არა, რომ თუ შენ ხელით შეეხე მოსწავლეს, შენ სკოლას დატოვებ. ამით დიდი პრევენციის გავაკეთებთ, რომ ის მასწავლებელი და პედაგოგი ვეღარ იქნება სკოლაში, მაგრამ ის პედაგოგს მენტალიტეტის თვალსაზრისით ვერაფერი ვერ შეეცვლება და ის ყოველთვის იფიქრებს, რომ რა უნდა, რატო დასაჯეს და რატომ უეხსენ ასე. შესაბამისად იფიქრებს იმასაც, რომ იცი რა, ამის ღირსი იყო და შეხედე, ეხლა ეს არის ინტრიგანი, რომელმაც მე სამსახური დამატოვებინა. მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა მექანიზმები შემოდის, რომელიც განპირობებულია ჩვენი რეალობიდან და ჩვენი უახლოესი წარსულიდან. თავარი არის ის, რომ მე როგორც არასამთავრობო წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ამ კუთხით მუშაობ და ჩემი მხრიდან არ იქნება მხოლოდ ეგ სიტყვები და არაქმედება, ქმედებაშიც ვახორციელებთ, რომ დავიჭიროთ ყველა ის მდგომარეობა და ყველა ის ვითარება, რომელიც ეხება ძალადობას და განსაკუთრებით ბავშვზე ძალადობას, იმიტომ რომ ის ბავშვი, რომელიც არის ფსიქოლოგიური ძალადობის ქვეშ, სიტყვიერი ძალადობის ქვეშ, ხვალ შეიძლება იყოს ფიზიკური ძალადობის ქვეშ და ასე შემდეგ, ხო, თვითონ გახდება მოძალადე და თვითონ ესე ვთქვათ გააგრძელებს იმ მემკვიდრეობას, რომელიც მას გადასცა ერთჯერადად შეხების პროცესში პედაგოგმა თუ იმ ხალხმა, რომელიც მის ირგვლივ ტრიალებს. შესაბამისად, ხალხი და საზოგადოება უნდა დავიწყოთ იმისკენ მითითება, რომ სანამ არ დავინახავთ ან გამძაფრებულ ძალადობის ფორმებს, მანამდე უნდა გქონდეს რეაგირება. თუ ადამიანს სისხლი წამოუვიდა და შემდეგ სავალალო გახდა მისი მდგომარეობა, იქ ან გარემო ადამიანის ჩარევასაც აღარ აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ არ იცი როგორ შეიძლება დასრულდეს, ან დასრულდება ფიზიკური დამახინჯებით, ან დასრულდება გარდაცვალებით და ვინმე რო არ ჩაერეს გარედან, თვითონ ის ხალხი, ვინც არის ამ პროცესში ჩართული, თავადაც გამოუძახებენ სასწრაფოს მინიმუმ და სასწრაფოს მოყვება შემდეგ პატრული. შესაბამისად, სანამ ფიზიკური ძალადობა და სიმწვავეს დავინახავთ, მანამდე უნდა გქონდეს რეაგირება და ეს ნამდვილად არის ძალადობა, როდესაც ადამიანს უყვირი, ხმამაღლა ეუბნები და ეს ქალბატონი, რომლის მასალაც განთავსდა და არის თქვენს საინფორმაციო გვერდზე, მხოლოდ მაშინ კი შეიძლება ხმამაღლა ვამბობ, მაგრამ მოძალადის ნამდვილად სტატუსით გვევლინება. მარტო მაშინ კი არ არის მოძალადე, როდესაც მან ხელი აიღო და ასე თქვა ბავშვი უთავაზა. არამედ მანამდეც იყო მოძალადე, როდესაც მან დაიწყო სიტყვიერი შეურაცხყოფების მიყენება ამ ბავშვების მიმართ. შესაბამისად, არანაირად არ განსხვავდება ცემამდე იმ მოძალადის სტატუსი, ცემის შემდეგ იმ მოძალადის სტატუსისგან, რომელიც მას შემდეგ შეიძლება მიენიჭოს. ასე რომ, ცოტა მეტი სიფხიზლე, მეტი რეაგირებები და მანამდე სანამ ფიზიკურობაზე გადავალთ, მანამდე ვაღიაროთ ის ძალადობა და მე ვიტყვით, რომ ეს არის შველა და ნორმა და ის მოცემულობა, რომელიც ჩვენი უახლოესი წარსულიდან ჯერ კიდევ ვერ გამოყავართ. თია, როგორც გვანცამ უკვე გითხრა, სტატისტიკური მონაცემებიც მეტყველებს იმაზე, რომ პრობლემა მწვავეა, გუშინ მომხდარ ფაქტზე რომ არაფერი ვთქვათ და ამიტომ საინტერესოა გავიგოთ სოფოს მოსაზრებაც, გვანცა უკვე გარკვეულწილად შეეხო ამ საკითხს, როგორ ხედავს სოფო ამ პრობლემის გადაწყვეტის გზას? გამოსავალი არის ის, რომ მენტალობაში უნდა შევცვალოთ რაღაცა, ჩვენ ცნობიერებაში. გაცილებით უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ ამ მხრივ, როდესაც საქმე ბავშვს ეხება და მის უფლებას. მეც ვთვლი, რომ სანამ ჯოლს არ დაატყავს და სისხლი არ წამოუვა ბავშვს, მანამდე არ ჩავერიო, ეს არ უნდა იყოს ესე საზოგადოებისთვის. არასამთავრობოებიც გაცილებით უფრო ხშირად უნდა ცდილობდნენ ამ თემის წინ წამოწევას, ბავშვთა უფლებებზე მაქვს ლაპარაკი. სახელმწიფოც უნდა ერეოდეს კანონმდებლობით ალბათ უფრო მეტად ღრმად ბავშვთა უფლებებში და რაც მთავარია, ჩემი აზრით, ოჯახში მშობლებმა გაცილებით მეტი დრო უნდა დაუთმონ შვილებს, ვიდრე დღეს უთმობენ. გვანცა რომ საბოლოს მინდა კითხო, ანუ რამდენად როდესაც მენტალურ პრობლემაზე ვსაუბრობთ, რამდენად არის დღეს საზოგადოება მზად ამ ცვლილებებისთვის, რომ შეცვალოს ის, რაზეც ვსაუბრობდით? და რა დრო შეიძლება დაჭირდეს იმას, რომ ეს ძალადობის ფაქტები აღარ გქონდეს სახეზე? და რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ცვლილება ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის?
მოდი ესე ვთქვათ, რომ ძალადობა მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს და საზოგადოების ყველა ფენას მოიცავს. ეს რაიმე განსაკუთრებული არ არის, რომელიც ჩვენ გვჭირს და ქართველებს გვჭირს. გამოწვევები ყოველთვის ყოფილა საქართველოს წინაშე და ქართველების მიმართ, აქ მაცხოვრებლების მიმართ, მაგრამ ყოველთვის გვიპასუხია და ასე თუ ისე სიახლეების ფეხს ვუდგამთ. შეიძლება რაღაცა დროში გაგვეწევოს, მაგრამ საბოლოოდ პროგრესისკენ მივდივართ. რაც მთავარი არის კონვენციამ, რომელიც არსებობს ბავშვთა უფლებების შესახებ, კანონები, რომელიც არსებობს, ასე ვთქვათ, ძალადობის ირგვლივ თუ უფლებების ირგვლივ და ასე შემდეგ, მთავარი არის, რომ ჩვენ ყველამ დავიცვათ ეს კანონები, ნელ-ნელა დავიწყოთ რაღაცებზე უფრო მეტად დაფიქრება და შევეცადოთ, რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს უფრო ჯანსაღი აზროვნების მქონე ხალხი, იმიტომ რომ ის მემკვიდრეობა, რომელსაც ჩვენ ვუქმნით ყოველდღიურად გააზრებით თუ გაუაზრებლად ყოველდღიური ქმედებებით, ის იჩენს თავს მომავალში. შესაბამისად, უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა დავუთმოთ ბავშვის ინტერესების დაცვით უკვე უზრუნველყოფას. აქედან გამომდინარე უნდა შევეცადოთ სასწავლო დაწესებულებებში, იქნება ეს თუ სხვადასხვა დაწესებულებებში ქმედითი ნაბიჯები გავაკეთოთ და მივცეთ საშუალება იმას, რომ ბავშვის უფლებები და ბავშვის მიმართ ნებისმიერი ქმედება, რაც კი განხორციელებული იქნება, იყოს ასე ვთქვათ, ძალიან სათულთად მიდგომის მეთოდის ქვეშ. და ჩვენ თავად მიდგომები იმდენად კარგად დავხვეწოთ, რომ შემდეგ ამან ცუდი უკავშირი არ მოგვცეს. ძალიან რთული თემა არის, თუმცა თემა იმდენად რთული ვერ იქნება, რომელიც შეიძლება ვერ დავწვიოთ. ამიტომ მოდი ესე ვთქვათ, ეს ძალადობა, რომელიც არსებობს დღეს, სხვადასხვა სახით ჩვენს ირგვლივ, ნელ-ნელა წინ გადადის იმ კუთხით, რომ ფარდას ეხდება ყველა იმ ძალადობის ფაქტს, რომელსაც ადრე ვერ აღვიქვამდით და ჩვენთვის ყოველდღიური მომენტი იყო და ჩვენთვის ჩვეულებრივი ამბავი იყო თუ ვინმე სცემდა. დღეს აღარ არის ჩვეულებრივი ამბავი ვინმეს რო სცემს, უბრალოდ ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეთ, რომ სანამ იქამდე მივალთ, რომ ვინმე სცემს, მანამდე გქონდეს რეაგირება და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ უკიდურეს ფორმას დავველოდებით. მანამდე სანამ არის სიტყვიერ დონეზე, ფსიქოლოგიურ დონეზე, მანამდე გავაკეთოთ ჩარევები და შემდეგ პრევენციის ზომებს მიმართოთ და შემდეგ უკვე აღარც გაგვიკვირდება ეს ქმედება, რომელიც წინ დადგება და აღარც აღშფოთებისთვის გვექნება, ესე ვთქვათ, დრო. და არ ვიცი, ძალიან რთული თემა არის ბავშვის ფსიქოლოგიას, წავახალისებთ იმით, რომ ბულინგი, ძალადობის ნებისმიერი ფორმა შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ყოველდღიური ცხოვრების თანმდევი მომენტი, ასე რომ ყველას ვუსურვებ, რომ დაეჭირა ეს მომენტები, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, თავის არედების მომენტები ამ ძალადობის კუთხით და ასე ვთქვათ, ძალიან სათულთად მიდგომოდნენ ამ თემას. საუბარი არის ადაგოუწეს ბავშვებზე და ბავშვად ითვლება 18 წლამდე ასაკის, ასე ვთქვათ, მოზარდები. დიდი მადლობა გვანცა საინტერესო საუბრისთვის, ასევე სოფო საინტერესო საუბრისათვის. თეა, როგორც სტუმრები აღნიშნავენ, აუცილებელია ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და ასევე მახსენდება ერთი ფრაზა, როცა ნათქვამი აქვთ, რომ ის, ვინც ძალადობაზე არ რეაგირებს, გარკვეულწილად არის ამ ძალადობის მონაწილე უკვე. როგორც სტუმრები ამბობენ, აუცილებელია საზოგადოებამ ასეთ ფაქტებზე მეტი წილი პასუხისმგებლობა აიღოს, თუნდაც არ იყოს ძალადობის მსხვერპლი მისი საკუთარი შვილი. და რო შევაჯამოთ, როგორც ჩვენმა სტუმრებმა თქვეს, საჭიროა დროული რეაგირება, საჭიროა კანონის დაცვა და საზოგადოების მეტი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ ბავშვთა უფლებები დაცული იყოს, როგორც ძალადობრივი კუთხით, ასევე ზოგადად ბავშვთა უფლებები იყოს დაცული. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ახალი თემით, ახალ სტუმრებთან ერთად.